საღაო მშტობისა უნდა მოკლედ მოგესალმებით ყველას და როგორც გითხარით ვაგზელებთ საუბრებს სხვადასხვა სულიერ საკითხებზე გვაქვს აღებული ორიენტიratro ჩვენი აზრები არ ვაფრქიოთ აქ და უკვე ჩამოყალიბებული სწავლება არის რვა ვნების შესახებ მომაკვდინებელი ვნების შესახებ რომელსაც წერს კასიანე რომაელი есть его მეოთხე საუკუნეში დაბადებული ადამიანი, რომელიც ძალიან წარჩინებული ოჯახიდან იყო. თავიდანვე დაიუფლა მოკლედ რაღაც ფილოსოფიას, მეც იმ დროისათვის არსებულ მეცნიერებას, შემდეგ იგი წავიდა სხვადასხვა ადგილას და გაეცნო სამონასტრო ცხოვებას და მე მე იყო აღკოცილი უკვე მონაზვნად და რაც არის ნობილი კონსტანტინოპოლში ჩავიდა და იქ ისმენდა ივანე ოქროპირის ქადაგებებს. ივანე ოქროპირის ქადაგებებს ისმენდა მაგისტრ უშიყო ცასული და შემდეგ მოკლედ, ისე იგი საკურთხეს უღდლат, მან დაარსა უკვე დასავლეთში, უკვე რომში, ამიტომ ქვია რომაელი, რომისკენ დაარსა მარსელში, ესე ვთქვა რომის იმპერიაში, მაგრამ მარსელში დაარსა მან ისეგი დედათა და მამათა მონასტერი და ცხოვრობდა აღმოსავლური ტრადიციით, ანუ აღმოსავლურ ტრადიციას სამონასტრო ცხოვებას მოკლედ მიყვებოდა და იმან მაშინ დაწერა ეს ყოველივე ისეგი და ადამიანების სამონაზნო ცხოვრებისთვის და უფრო اخلو არის ისი არის დაწერილი რომ ჩვენთვისაც აღulis ხო არის და ამიტომ დავიდეთ ჩვენ მისია შევსება უნა საუბარში ვისაუბრეთ ისე იგი შესახებს სიმაძღისა და მუცლის დაوقების შესახება, ანუ რაც რაzec კონდა საუბარი, ახლა მეორე საუბარი რამდენადაც შეიძლება საოხერხულო არ იყოს და ყველასე ერიდება ხომ ამ რაღაც ამაზე საუბარი და მე ესე ვფიქრობ, რომ ბოროტი ძუსტად იყენებს ამ სამისთვის, რომ رغم ამაზე საუბარი თითქოს არის ისე იგი ცოტა უხერხულობასთან დაკავშირებული, ამიტომ რაღაც ამას იყენებს და ამაზე საუბარი არ არის ხოლმე და თვითონ ის ადამიანები, ვისაც უნდა და ბედავენ ამაზე საუბარს, უკვე ისეთ ისე საუბრობენ, როგორათაც ეს მათ უნდათ, რომ გამოვიდეს და საბოლოო ჯამში ვიღებთ ჩვენ იგივე სამრევლო ცხოვრebaშიც და ახალგაზრდებში წვიღებთ ისეთ ცხოვებას, რომელიც ისე იგი თუdat მოქმედებს და შემდეგ ეს მოუწესრიგებელია ხოლმე ყოველთვის ადამიანს და მე ახლა ვისაუბრებ თამაზე რამდენად ისე იგი ეს თო აქ ადამიანს მოუწესრიგებელი რამდენად შინაგანად ის არის აი ისე იგი ჩუმად თითქოს არავინ ვერ ხედავს ამას მეხუთი რაღაც მაგრამ იმდენად არის ისე იგი თავისუფლება და კარგული და დამონებული შინაგანად რომ ეს მოკლედ ხშირად უშლის ადამიანს გუცფელი იყოს ღვთის წინაშე და მერთვის წინაშე. ახლა ისე იგი მე რო ამაზე საუბრობ ზოგადად რა ისე იგი კი სასულიერო პირი ვარ და რას ვიდებ, აი რას სწავლებას თქვათ ვიდებ, აი მაკარი დიდი ეძახის, რომ იცოდეთ თავისი თავების ერთ-ერთი მუხში ეძახის ასეთ რაღაცას, რომ გამგებელიო, ანუ გამგებელი რას ნიშნავს? ხო, ადამიანი ვისაც დავალებული აქვს ადამიანის სულებს ზე. ხო, ნებისმიერ რაღაც, ანუ მზრუნველობა, ვისაც აქვს დავალებული, ხო? გამგებელი ვალდებულია უთხრას მის, ისე იგი მორჩილს, ანუ ხელქვეითებს მორჩილს, ანუ ის ვისაც ის ვალდებული არ უსწავლდეს, აი, ხელქვეითს რაც ევალება ანუ მე ვალდებული ვარ რომ გეუნებოდეთ მე ვთქვი თარ მაკარი მეგუპტელი ამას იცხი ზუსტად ისე იგი მარკოზ მონაზონი უკაცრავად ამას იცხი ზუსტად რომ ისე იგი განგებელი ვალდებულია უთხრა სახელქვეიც რა ცევალება მას არ მააუცილებლად უნდა თქვას ხოლო თუ იგი არ მოუსმენს უკვე ადამიანი არ მოისმენსო თვითონ ვისაც ეთქვისო ხო წინ და წინ აუწqosო მე უნდა აუწყო ადამიანს მე მოსალოდნელი უბედურებათა შესახებ ანუ იმას რასაც ეთქვი ადამიანს თუ კი ის არ მოისმენს მე ვალდებული ვარ თქვა თქვენ ვალდებული ხართ მოისმინოს მაგრამ თუ კი მოისმინო და თუ კი ადამიანო ამას არ მოისმენსო ხო ერთადერთიო რაც კი უკვე რაც შეიძლება უთხრაო აუწეო მასო მომავალი უბედურებების შესაძებრო თუ კი ამას არ გაითვალისწინებს ადამიანი რა შეიძლება მას დაემართოს ამიტომ აი ეს რითი ჩვენ სასულიერო პირები ზოგადად რა თქმა უნდა წმინდა წერილზე წერილიდან არის ამოსული ეს მაგრამ мамები ზუსტად გუშინ ვისაუბრეთო წმინდა წერილის სულით ხმზვანელობდნენ და ზუსტად ამას გვაბარებს მარკოს მონაზონი რომ მოკლედ გამგებელი ვისაც დაევალა ადამიანის სულზე ზრუნვა ის ვალდებულია თქვა სიმართლე ის ვალდებულია თქვა ის რაც შეიძლება ვიღაცასთვის იყოს უხერხული და ვიღაცასთვის შეიძლება იყოს ძნელად მოსასმენი და რთული გასაგონი ხო მაგრამ ჩვენ აუცილებლად უნდა თქვა თამი შესაკ. ანუ დღევანდელი ჩვენი საუბარი იქნება ასექია თვითონ თავს სიძვის სულისა და ხორცის გულის თქმის შესახებ. და გავუყოთ ჩვენ წმინდა მამის მოკლედ ნაზრევებს და მერე მცირე-მცირედი მოკლედ კომენტარები გავუგეთოთ მას. აი რას ეძახის ივანეკასიანე რომაელ. ეს გულის თქმა. ადრეული ასაკიდანვე იწყებს ადამიანის გატანჯოს. დიდია ეს შერკინება, ძიმია და ორ მაგი ბრძოლის მქონე. ისე იგი პირველი რაც არის, რომ ესე იგი ჩავარდება თუ არ ადამიან, ერთ-ერთი ესეთი პატერიქში არის, ერთ-ერთი ესეთი ესე იგი მონაკვეთი, როდესაც ერთმა მონაზონმა გადაწყვიტა, რომ ესე იგი ბერმა, მონაზონმა მამაკაცმა გადაწყვიტა, რომ ესე იგი ბიჭი წაიყვანა ახალგაზდა ბიჭი ახალგაზდა ახალშობილი წაიყვანა მონასტერში, ესე იგი სამღვაწეო თუდაბნოში და ისე კი გაზარდა თავიდან ბოლომდე ის გაიზარდა ეს ბავშვი და რამოდე რო გახდა თუ არა ასაკისა რაღაც ისეთი მოზარდი ასაკისა ერთ დღესაც მოდის და ეუნება თავის მოძღვარს რომ мамаო ქალები ვინარიან მას არასოდეს აი არც კი სმენია იმის შესახებ რომ სან ანუ არსებობდა ესეთი ანუ ადამ ხო ადა ეს ორნი იყვნენ სულ მეტი არავინ არის ხო რა და ანუ უთხრა რომ ქალები ვინარიან ანუ რა არის ეს და როგორ ანუ ბოროტმასულმა იცის, მეხუთით რო ყველაზე ესეთი ძაფრი ის არის და მას გაუგويვა ზუსტად ეს. საიდან გაიგო? საიდან? როგორ? ნუ ხა ჩვენი გვიხდებით საიდან, მაგრამ ზუსტად ეს არის რომ ეს იგი პატარა ასაკიდანვე მოკლედ იწფებს ბოროტი სული ამითი გატანჯავს ადამიანს. ახლა რა არის? ცი როიწოდეთ სათავე დაუდოთ ამ ყველაფერს რომ რატომ არის ეს ამაზე რაზეც საუბრობთ? რატო ვართ ადამიანები ამ დღეში? atko onda 7000-ს უფველში ადამიანები აუცილებლად გამრავლებოდნენ მე ხვდით როგორი იქნებოდა ეს გამრავლება ჩვენ არავინ არ ვიცი ანუ სიმრავლე გამრავლება ადამიანების არა კაცობრიობისა იქნებოდა მაგრამ როგორი იქნებოდა არავინ არ იცის მაგრამ გახსოვთ არ ყველა ერთ salsakha შეგვიძლია თქვა რომ ეს ადამიანს ზიანს არ მოუტანდა ეს არ იქნებოდა ისეთი რაც ადამიანს სულიერ ტკივილს და ზიანს მოუტანდა ეს იქნებოდა გამრავლებვის ის ფორმა რომელიცთვის მადლით იქნებოდა ნაკუთ. ახლა ღევანდელი პირობები რაც დღეს გვაქვს, აი თ როგორათას დღეს კაცობრიობა მე რამლდება გახსოთ გამოდევნის შემდეგ 6-4-დან გამოდევნის შემდეგ ეუნება უფალი, ისე იგი ევას რომ ტკივილებს შეშობო. მანამდე ისე იგი რასნიშავს, მანამდე ის ტკივილებს არ შობდა. ახლაო ტკივილებს შეშობო. ტკივილები იქნებაო შენიო თამდე. ანუ щееგი ტკივილის გამცდელი იქნება, მაგრამ აქაც მაცხოვარმა ჩვენ დაგვიდო ნორმა. ნახეთ როგორი ნორმაა, ის მივიდა და ხორცილი აკურთხა, ხო? ხორცილი აკურთხა ეს ნიშნავსო ადამიანს, ვისიგი აქვს უნრობა და საშუალება და აუცილებლად ხორცილი წმინდა საწოლის შეウგინებელი, ამბობს პავლე მოციქული. და ამიტომ ეს წმინდა, ეს ღირთობა, ეს ერთობა არის ნამდვილად წმინდა და მე ვიტყვი ხომი ასეთ რამეს, მნიშვნელობა რას უნდა მივაქციოთ ჩვენ რომ гай пиробитат ро averiguт. цаглы каргие сахში რო ყავს, ხო? მაგრამ цаглы каргие, როდესაც არის, თქვაт ეзоში. ხო? цаглы каргие, როდესაც შეიძლება ოთახშიც არის. იქა შეიძლება, მაგრამ цаглы, რომელიც იმაზეა, რაქვია, магидаზე და შენ далагебул садил шчамს, ეს უკვე არ არის ნორმა, ხო? მე თანხმობეთ ყოველ. ამიტომ აკაცესი არის. норმის ფარგლებში ისე როგორდაცაც არის ეს ქრისტიანულიო წნების მიხედვით ეს თავისთავად დასაშვებია მაგრამ აქ პრობლემა არის ოდესაც ეს წნების დარგვევით ხორცieldება და ოდესაც წნება ირღვევა ამიტომ გახსოვდეთ რომ ეს პირველი რასაც გვეუბნება იოანე კასიანე ეს არის რომ აა ისე იგი პატარაობიდან ანუ ახალგაზრდებიდანვე ადამიანს მოკლედ გააჩნია ამის მიმართ ბძოლა და ნახეთ რას წერს а се тагаца. იმიტომ, თუ სხვა ნაკლულოვანებებს მხოლოდ ერთი ბრძოლა აქვს სულში, ეს ვნება ორმაგია. სულში და შეულში შეмყარებული. და ამის გამო ორმაგი ბრძოლის გამართვა გამართებს, რადგან არ არის საკმარისი მხოლოდ შეულებივი მარხულობა. სრული მrtel ცნობიერებისა და ჭეშმარიტი სიწმინდის მოსაპოვებლად. თუ ამავე დროს არ ხდება გულის შემოსრა და უკუღეთ გაძლიერებული და მოუკლებელი ლოცვა ღვთის მიმართ წერილთა მიმართ გულმოდგინების გამოჩენა და ისე იგი დაშრომა და ხელსაქმე აი ხშირად ახალგაზრდები ოდესაც ნუ ახალგაზრდებს უჭირთ ხომ ვთქვათ ამაზე შეიძლება საუბარი მაგრამ აი ქრისტიან ჩვენ ეკლესიაში მყოფ ადამიანებს მე მათ მინდა ვუთხრა რომ მან ვნებიშაგან და ამ, ისე იგი, ის რაც როგორც თავში წავიკითხეთ, რომ ყველა ადამიანს თანジャოს ეს, ამიტომ რა დაცემული ბუნებიშანი ვარ და ყველა ადამიანს გააჩნია ეს. ხირათის მეochonde გითხორო, აბა რა ვქნათ? აი როგორ მოიქცე? გამიგეთ, აი როგორ მოიქცე, რა გავაკეთო? თვითონს ბუნებיתად არის ეს ყველაფერი. ამიტომ აი არის საშველი, გამიგეთ? და არის საშველი, შესაძაც ეს ადამიანს აი ხირათვეउनेბი ხომი ამასო ਉਦੋਂ ਮੋਸਿੰਜੋ ਸਾਕੁਤਾਰੀ ਤਵੀ, anu ਲੋਤਸਵਾ ਹੁੰਦਾ შეਗੇਜਲੋਸ, anu ਮਾਗਦਰੋ ਸ਼ਰੋਮਾ ਹੁੰਦਾ შეਗੇਜਲੋਸ, ਰੋਦੇਸਾਤ ਇਸ ਬਰਜੋਲਾ ਟਾਮੋਆ ਸ਼ਿਨਾਗਾਨੀ ਮਿਖਤਿਤ ਹੁੰਦਾ შეਗੇਜਲੋਸ, anu ਹੁੰਦਾ შეਗੇਜਲੋਸ ਆਉਚਿਲਵਲਾ ਜ਼ਮਿੰਦਾ ਜ਼ੈਰੀਲਿਸ ਕਿਤਵੋ। ਐი, anu ਸ਼ਰੋਮਾ, ਲੋਤਸਵਾ, ਜ਼ਮਿੰਦਾ ਜ਼ੈਰੀਲਿਸ ਕਿਤਵੋ, anu ਆਉਚਿਲੇਬਲੀ ਆਰਿਸ ਐი, ਤਾਂ ਇਸ ਰਸ਼ੂਬਾ ਇਚੀ ਗੂਲਸ ਸ਼ੇਮੂਸਰਸ, ਸਿਨਾਨੂਸ ਆਗਜ਼ਰਸ ਆਦਮੀਆਸ਼ੀ ਤਾਂ ਰੋਦੇਸਾਤ ਸਿਨਾਨੂਲੀ ਆਗੀਜ਼ਰਵਾ ਸ਼ੈਨਸ਼ੀ ਉਕੋ ਗਾਨੇਬੇਬਸ ਮੈ ਤਾਉਸ। ამიტომ რო ეს ბრძოლა ყველაზე მეტად მიდის გულში და აი წავიკითხავთ მე რა თوماتს მიდის გულში ხო მაცხوار ეზახი ამას ეს ბრძოლა მიდის გულში და გულიდან მომდინარე მე მე თუ კი გულიგანი ისე იგი განიგмира შემდეგ უკვე მისი ფიზიკურობა საყובה მას ამიტომ თავარი არისო გულში არ ჩავიდეს ეს გულში არ ჩავიდეს მოთოყვაჭirdება ამას დღეს სამწუხარო არის აი ამ ის თმაც აუცილებელია რომ დღეს ყველანაირი საშუალება ეძლევა ამას რესაი გუში რო გითხარით გუში ვისაუბრეთ ამ ისე იგი ناقროვანების შესახებ და ახლა ამ ყველანაირი საშუალებაა მის ინტერნეტიც ვისაიღებ ხო ანუ სოციალურ ქსელები აიღეთ ტელევიზია გინდა ხო censura tirkmish არის მოკლებული და დაკარგული და ამიტომ ეხა გინდა უნდა ადამიანს თუ არ უნდა ვიხდით ამასთან შეხება აქვს შეიძლება ახალგაზრდა შევთქო ამ თავის თავად რაღაცე შერო ისე კი რაღაცას იმაშნება და შემთხვევით რაღაცა ისე კი თავისით გამოხტება რაღაცა ანიშე შე მე მე არુંდა მაგრამ ხომ ხtilde ინტერესი ინტერესის გამო. ეხა ჩვენი ახალგაზრდები ბავშვები ხო, ვისაც ჩვენ ესე მარდათ ვანდობთ ამ ტელეფონებს და ამ smartphones-ებს ხო, იქ ვერ გაიგებ ხო. შეიძლება ბავშვს არც კი აქვს არო განზრახ ხომ ამისი, მაგრამ უცბად ხო არის რაო და ისეთი რაღაცა გამოხტება ხომ მე ისეთი ხან ესე იგი რეკლამირებულია რაღაცა ის და ისეთი რაღაცა გამოხტება ხომ მე დამთავრდა ისე იგი ინტერესი ჩავარდა ბავშვში და შემდეგ უკვე ეს თქვენც კარგად იცით რომ ბოროტი ამაში ჩაჭიდებს ხელს. აი რართულია და აი აი მოდი დავაყენოთ ესეთი რაღაცა რომ ახლა გასდა ბავშვი 13 12 13 წლის ბავშვი ჩვენ რომ მას დავიწყოთ და ვასწავლოთ небеის მერი ლოცვა გაცილები დიდი ხანი მოუნდებათ ამ ლოცვის სწავlasz ვიდრე небеის მერი აი თქვათ რამე უცმაწური სიტყვაა ესეთი ან ესეთი გამოთქმა რომელიც შეიძლება იყოს ხო ან რაღაცა რაც უკავშირდება მას რატო ის ესეთი სულისა, მეხუთეით რომ იმღები ადამიანზე ძალიან სწრაფადვე, ანუ ხელშეწყობა აქვს, ხელშეწყობა აქვს ძალიან დიდი, რომ ეს დაიმახსოვროს ბავშვმა და ხა თუ პედაგოგებიც ვინメხართ, კიიცი თქვენ ხო, ბავშვი, გამდენი გინდა ასწალო, რომ ერთი კუплеტი ლექსი დაამახსოვროებინო, სახში მშობლები ხო, სანამ რაღაცას, ან ვებხვის ტყაოს მის ერთი კუплеტი როგინდა დაამახსოვროებინო, უნდა მოუნდეს ეს რაღაც, მაგრამ მოუყევი რაღაცა, ისეთი ამბავი, რომელიც ამდაგვარია თელი ცხოვრება ახსოვს ადამიანს. ახლა მე გეტყვით, აი, ბავშვი ულიყავი. დღეს მახსოვს, იმაში ბავშვობის პერიოდში მოყოლილი რაღაცა ესეთი მსგავსი, რაღაცა ან იუმორში, იუმორით გაკეთებული რაღაცა, უпросე ადამიანები რომ იდგნენ ხოლმე ლაპარაკონ. ანუ ხო და ძალიან მარტივადი მახსოვლებს ხო ან გინდა გილ სიტყვაობა გინდა ის გინდა ძალიან მარტივადი მახსოვლებს აბავში მაგრამ შეიძლება უთხრა მაგასო ლექსი დაიმახსოვრე ა რაღაცა არის რა თქო იმიტომ რომ სული აქვს ამას ესეთი და ისე იგი ბოროტი სული სწრაფათვე აქცევს იმას რომ მოკლეთ მიაწოტოს ეს ამიტომ გეუნებით ახალგაზდებს ყოველს მომმართავ კაზნელიას რაღაცა ურჩიო ვისიც წინ სਾਇკლესიო ცხოვრებაში არ არის ჩართული, მეხתי სიტყვისო, ხა, არა ჩვენ მე მინდა მივმართავ იმ ადამიანებს, ვინც აქ ვართ, ხო, ვინც სਾਇკლესიო ცხოვრებაში და ახალგაზრდები ვისთვისაც ეს პრობლემა? ვისთვისაც ის აღიქواس ეს ამას პრობლემა და იძახისო, ვიცი რა, ეს ეს რაღაცა მინდა ჩემით კონტროლდებოდეს. არ მინდა იყოს მიშვებული ესე გამიგეთ რომ როდის ისე იგი როდის დამიფყრობს და როდის შემიწროს და როდის რა შეცდომას დაमाशვებინებს ხო? ესე არ მინდა. არ ამეთ მინდა რომ მე ამას ვაკონტროლებდე და იმას ვისაც უნდა მოგლე თამი კონტროლი ეს სულია და სული სულთანу და იბრძолоს და სული უნდა იყოს სავსე და რითი უნდა იყოს სავსე? არ უნდა დაგეზაროს აი ახალგაზრდებს პირდაპირ გეუბნებით небеისმიერ ადამიანს მაგრამ ეთუმეთ არ უნდა დაგვეზაროს ლოცვა არ უნდა დაგვეზაროს წმინდა წერილის კითხვა არ უნდა დაგვეზაროს შრომა შრომას უნდა ვიყოთ შეჩვეული აუცილებლად ეთუმეთ როგორც კასიანე რომელმა თქვა ეს მარტო სული საერთი ხორციცაც არის ხორცელი ბზოლა და როცა ხორც ხორცი განისტის ამ ესე განხურება ქვია ხოლმე ამა საეკლესიო ენაზე როდესაც ამას განისტის აი ადამიანი უნდა მიდიოდეს და შრომას ეძლეოდეს აი უნდა მოაუძlfloorო საკუთარი ფიზიკურობა მაგრამ ის შეუძലിയა ეს ხო არავის არ შეუძലിയა და წარმოიდგინეთ როგორ შეიძლება ახალგაზრდა ძალიან მარტივად იყოს ამისგან შეპრობილი ხო ამიტომ აი ყოველს გზა არის გზaris, ვისაც გინდათ რომ ამას ამაზე დამონებულები არ იყოთ, სამი გამარსებს ხო, სამი რამ, ოთხი რამ ეს არის ლოცო, ეს არის წმინდა წერილის კითხვა, ეს არის მოკლედ ადამიანი შეეძლოს შრომა და ამ სამი რაღაციდან იბადება გულის შემოსვრილობა. აი სიმდაბლე იბადება და სიმდაბლე გულისა და შემოსვლება სინანული გულისა არ დაძლევს უწრებას ამ ბოროtsc სულს რომ ეს ჩვენი გული მოკლედ მოიცავს, ხო? ა თუმცა ყოვლისუც ინარეს შემწევნელია სულის ქვემდაბლობა. ნუ გუშინას ვთქვით რომ თამდაბლობის გარშე ვერცერცოდვას ვერ გაიქცევთ. მაგრამ დღეს ნახეთ როგორ არის. დღეს ჩვენ ახალგაზრდებს ყველანი ანუ ესეთი სული ტრიალებს რომ თამდაბლობა არის უკვე სირცხვე. დღეს რო შე თამდაბალი იყوي ადამიანი მოკრძალებული იყوي, მშვიდი იყوي, ისე იგი ესნიშნავს სისუსტეს. ეს ნიშნავს რაღაცა თვითონ ახკმულია ისე რომ ეს არის რაღაცა თუბი мамаკაცი არის ისე იგი არის რაღაცა ძილაჭრესთან არის თვითონ ან რაღაცა ესეთ არ მინდა ესეთ სიტყვა გამოვიყენო რაღაცა ესეთ რაღაც გونيةთ ადამიანები ესე ისე იგი დაჭრუნგებულია რაღაც არ შეუძლია სამუტარი აზრის ის და ამიტომ აი ნახეთ ამ სულს რა აქვს ისეა უკვე საზოგადოებაში მოწ ყვილია სკოლაში რო ვიყავი ხოლმე სკოლაში სწავლობოდი ხოლმე ბავშვებში ერთადერთი რასაც უნდა მივაღციოთ არის რა რომ შეგვეძлос ღირსება თითლებოდეს სკოლაში და კლასში თუ კი ვინმე რამეს მოითმენს თუ კი ვინმე ვიღაცას მოუთმენს და დაეხმარება და პირიქით ანუ თამდაბალი იქნება ადამიანი მოკრძალებული იქნება ზრდილობიანი იქნება ეს უნდა იყოს აყვანილი მაღალ საფეხურზე და არა ის pro adamiani mokle tagats ertmanes chagravdes ertmanes dascinodes da mere kidem massavlebeltan da umtsros uprosoba aritsodes dges es ari tsakhalisebuli da tugi tamdabloba ara oks adamias nakhet rasgveuneba quella tsodvis damamartsxebeli aris erti tu adamiani tamdabali araris verts ertsodvas vermoereva damijiret ai ampartavani adamiani ადამიანი რომელსაც საკუთარ თავზე დიდი წარმოდგენა აქვს, ადამიანი რომელსაც საკუთარი თავი თვითგანდიდების მანიტარი შეპყრობილი და ეგოიზმით არის შეპყრობილი, ვერ ცოდვას ვერ დაამარცხებს. ცოდვასაც გულით რომ რაღაცა მონაკვეცი ცხოვრებისა შეიძლება რამე დაამარცხო, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ შენი შინაგანი ამას დაამარცხებს. ის აუცილებლად მოგერებ autoload-ს რაც. მიაძინებს ბოროტი ამ იმას და როდესაც დაინახავსო შენ მზათხარ უკვე ამერთვის машин დაგარტყავს და მაის და ცემს ადამიანს ამიტომ გახსოვდე თამდაბლობა თამდაბლობა რა თქმა უნდა ეს სილაჭრის არნიშნავს თამდაბლობა ეს არის ახოვანება როცა ადამიანი შეიძლება საკუთარი სიტყვით degradi სიტყვით გასცე ადამიანსパスული საკუთარი სიმართლით საკუთარი მოკძალებით ეს გაიცემა მე რა მიყვარს ხომ მეცი რომ მოვიყვანო ხოლმე მაგალითად ახတော့ გახსოთ data tutashkhiaში ესეთი მომენტი არის რომ data-ს მოწამლას ცდილობენ და ის ისე იგი რომ უატყუებენ იმას რომ ეს არისო data tutashkhia და სხვას რომ მოწამლიან ვის მაგურად და გახსოთ რომ გამოდის იქიდან რომ ის იარაღს ესვრის რომ გამოდიო ამას ვინც ეს მოაწूत თიყას ეძახის გამოდიო და მაშინ გამოვა tutashkhia. და რო დაინახავს ეს tutashkhiaს იმდენად პატჭირს ცემს რომ ვერ წარმოიდგენს რომ tutashkhia იყო და რას ეუნება დათა თუტაშხია, ისე იგი დათა ბატონო მითხარიო, რომ არიწოდიო ეს მუხანათობა და თუტაშხია იქი არ დაიწფებს, ისე იგი როგორ დღეს არის ისა რო ისე იგი დედას გეფიცები და მამას გეფიცები და კიდე აღარ ვითყვი, მამაკაცებო, რითი რითი რითიიციან ხომ მე საკუთარი უდანაშაულობის ან სიმართლის დამტკიცება არsgავშე affair არ უთქვამს, თავი გააქნია ესე მართლა. არაც კი არ უთხრა, სიტყვაც კი არ უთხრა. აი ესე თავი გააქნია და თუ გახსოვთ ან უფრო იმაში ციგნშიც კი არის, მაგრამ იმაში უფრო სვანაერათ არის, ანუ ხატრულად გამოხატული, ეს ისე იგი გარდაიცვლება ქიმილით. ანუ გაუხარდება, რო თუ თაშყი არიყო ამ ხანათობისის. აი ჩვენს ქრისტიან ადამიანებს ასეთი სიტყვა უნდა გქონდეს, მაგრამ ასეთი სიტყვა რო ქონდეს ავტორიტეტი უნდა იყოს შენს უკან. შენს უკან უნდა იყოს აი ყოველ შენი ცხოვრების წესი. თუკი ზარდია შენი ცხოვრების წესი და მიჯერებ გამურიცხულია რომ ქრისტიან ადამიანს პატივი არ აქვს ქრისტიანი ადამიანია ვისაც შეუძლია თავდადებაც ვისაც შეუძლია ზომიერად ყველა ფერი ანუ მიხუთი მეგობრობაც შეუძლია სიყვარულით შე ყველაზე მეტად შეუძლია ანუ თანადგომაც შეუძლია დახმარებაც შეუძლია ამიტომ თუკი შენ ეს შეგიძლია მაშინ შენი სიტყვა ყოველთვის ფასეულია ყოველთვის ფასი აქვს ამ სიტყვას და ამიტომ აი ეს თამდაბლობას რო ვიძახით, არასოდეს არავინ თუკი ესეთი ხარ არ გაკადრებს არავის. დამიჯერეთ, არასოდეს არ გაკადრებს არავინ ასეთს, ამიტომ იციან შენი შინაგანის зал. შინაგანის სულიერი зала იციან ადამიანებმა, რომელიც შენ გადაჩნია. ანუ აი ეს მინდოდა მეCTkaro, შეუძლებელია, შეუძლებელია რომ ადამიანმა თამდაბლობის გარეშე რაიმე შეძობა დაამარცხოს. ესიცოდეთ ყველამ, რომ ამ უბრალოდ შეუძლებელი ამის გაკეთება. �������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������� ა იგავში არის იგავში არის ესეთი სოლომონის იგავებში შეინახე გული ყოველი შესანახავ ზე მეტად რადგან მასជា სიцоცხლის წყარო ჩვენი გულია ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი და მეორე მათემატიკული ანუ მაცხოვარი ბძანებს რა თქმა უნდა და მათემატიკული აღწევს მე15 თავში hineიდან გულიდან გამოვлен უკეთური ზრახვანი, კაცის კლანი, მრუშობანი, სიძვანი, პარვანი, წილის წამებანი, გმობანი. ანუ გულია ყველაზე მეტავარ. გული თუ არის ადამიანისა მოწესრიგებული, მაშინ აუცილებლად გახსოვდეთ, რომ ადამიანის აი ცოდვა, რომელიც უნდა რომ ბოროtsc სულს მოგახვიოს საკუთარ თავზე, ისე იგი მის შეუძლებელია მან ეს შეძლოს. ახლა გადავიდეთ კიდე. ამასთან თვით мархваца, мархвац არამხოლოდ შეウლის საგემად განგვეწესა ჩვენ არამედ ეგრეთვე გონების ღვიძარებისათვის რათა არ მოხდეს ისე რომ იგი საჭმელთა სიმრავლე დაბნელებული უძლური აღმოჩდეს გული זრახათგან დაсаცავად გუშინაც ვთქვით ეს რომ მარხვამ არ უნდა გამოგვაცალოს ზალები ზალები თუ გამოგაცალათ მარხვამ ხო დამიჯერეთ უკვე ადამიანი ხარ უძლurable და gaxსნილი ხალხი gaxსნილი ხარ ყველანაირი მოკリット წოდისათვის ამრიგად გმართებს ჩვენ უპირველესად უპირველესად თანახმა თუფლის სიტყვისა სასმელისა და ჯამის შიგნით ფხარის გაწმენდა რომ გარეთ ამ ხარეთ განწმენდილი იყოს ნახსოდ მათემათიკული ძახის ამას ასეთ სიტყვებს რომ ფარისველო იძახის ფარისველო ბრმაო განწმენდე პირველად შინაგანი იგი სასმელისა ანუ სასმელი შინაგანი რომ სასმელი იყოს სუფთა და პაროფსიდისაე პაროფსიდი არის ჯამი ანუ ის რაც રાશિც უნდა ესე რომ თასი રાશિც უნდა ჩავასხათ ღვინო რათა იყოს garechetsa igi misi tsminda ანუ გული თუ არ იქნება წმინდა გაწმენდილი თუ არ იქნება გული ისე იგი სწავლება რომელიც რომელიც არ გინდა შენ ماشي ჩაასხა ის სწავლება ადამიანს მოკლედ ადამიანი ვერ მიიღებს მას ახლა გადავიდეთ შემდეგზე ხო ამიტომას თუ ჩვენ თანახმად მოციკულისა გვაქვს იმის გულსმოდგენება რომ ჯულიერად ვიღვაწო და გვირგვინი მოვიღოთ სიძვის სულის დამმარცხებლები მივენდოთ არა ჩვენს ძალას და გვწواس არამედ ჩვენი უფალი ღმერთის შემწევნელობას რადგან მან ამ არდასულდება ამ სულის ომი ადამიანის წინაამდე სანამ ეს ადამიანი ჭეშმარიტად არ ირწმუნებს რომ არა თავისი გულსმოდგინებით არს თუ თავისი რუდუნებით, არამეთუ ღვთის მფარველობითა და შეწევნით თავისუფდება იგი ამ სენისაგან და სიწმინდის სიმაღლისაკენ ადის. ძალიან მნიშვნელოვანია რომ დღევანდელ დღეს თითქოს აი ადამიანი, კონკრეტულად ადამიანი შეიძლება ცდილობდეს რომ აი სული დაამარცხოს. აი ეს სული, რომელიც სიძვის სული არის დაამარცხოს, მაგრამ შეუძლებელია ღვთის მოწყალების გარეშე. აი ეს ადამიანები ამას თქვა, აი ახალგაზრდებსაც ვისთანაც მაქვს ხოლმე მე ყველაზე მეტად, იმიტომ რომ თაობა რომელიც მოდის, მათ მათთვის არის აი ძალიან მნიშვნელოვანი რომ ასე უდგებოდნენ ამ საკითხს. აი მე მინდა უთხრა მათ რომ საკუთარი თავით ამის გაძლება და ისე იგი შეწინააღმდეგება არის თითქმის შეუძლებელი. ძალიან რთული არის. სწორად განსაზღვრო ამ თუ არა ღვთის შეწევა, თუ არა ღვთის მადლი და ღვთის მოწყალება. ერთადერთი ვის გამოდ შეიძლება შენ ადამიანმა თავი შეიკავო აი ამ ნებისგან ეს არის ღვთის გულისათვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ამას ჩვენ ამას ხდებოდეთ ჩვენ რო ღვთის გარეში არცერთი რამის გაკეთება არ შეგვიძლია ჩვენ ღვთის მადლისა და მოწყალების გარეში ნახეთ შუასაუკუნეები ავიღოთ და შუასაუკუნეების მე ავიღოთ კიდე ცხოვრება რომელიც განმანათლებლობის პერიოდმა მოიტანა. რა მივიღეთ ჩვენ? ღმერთი იქნა გადმოგდებული, ესე რო თქვა ჭყალებსი, კაცობრიობა მ ღმერთი გადმოაგდო და თქვა, მე თვითონ მოვიწესრიგებ ჩემ ცხოვრებას და სადამდე მივედით ხედავ? ის ხა იმ ხალხმა რომელსაც თქვა რომ ჩვენ თვითონვე მოვიწესრიგებთ ჩვენ ცხოვრებასო, სადამდე მივიდა დღეს უნძიმესი და უზნეო საქციელი რომელიც იყო დღეს იქცა რად? ნორმად უნდათ აქციოთ ნორ აქციოს ნორმ. ეს არამხოლოდ ერთ ადამიანზე წარმოიდგინეთ ისტორიას გა და ანუ ღმერთის გარეშე ადამიანი ამწოდვაში ჩაეფლობა და არამხოლოდ ჩაეფლობა მის ყველაზე გაუკუღმართებულ მდგომარეობამდე მივა და არამხოლოდ გაუკუღმართებულ მდგომარეობამდე მივა არამედ სირცხვილსაც დაკარგავს და ამას იძახის დოსტოევსკი თავის მოგლეთ რომანში ასეთ რაღაცას ეძახის, რომ სოდომის იდეალს ეძახის. რას ნიშნავს, იგი გაიდიალებო მოხდება აი ამ სოდვის, რომ ეს სოდვა არის ყველაზე, ისე იგი ადამიანისთვის საჭირო და მნიშვნელოვანი და მივწეთ ადამიანს თავისუფლად აი ამ ამ სოდვის, ისე იგი აღსრულებ. აი დღეს ვიღებ ზუსტად ამას დოსტოევსკი ამათა წინავ მამები ხო საუბრობდნენ ამაზე, მაგრამ აი დოსტოევსკი წინასწარ მეტყველებდა წინ და წინ, ანუ სოდომის იდეალს შესაძაც იjaxდა ზუსტად ამას იjaxდა, რომ ხვალზე ყვა დრო და ეს რაც ხლა ხდება, რიის თავაშვებულობა ხდება და რიის დაშვება ხდება, ეს გახდება როგორც იდეალი. აი დღეს რაຊუყურებ ჩვენ ხო, აი შეიძლება დღე აი, რა ვიცი, აგიხსნათ სოციალუქსევში чайი ხედები თუ იმაში чайი ხედები აი სირცხვილის გზნობა იკარგება აი სირცხვილმა რასაც ვქვია სირცხვილმა დაკარგა თავისი ნიშნულობა და რა არის ისიც ისეთ ნიშნულზე ავიდა ჯერ კიდევ არის სირცხვილი მაგრამ ისეთ ნიშნულზე ასული რომ თითქმის უკვე დაკარგული აქვს თავისი ნიშნულობა აღარაფერია სირცხვილი მეხუთე ანუ ნახეთ წეგარას ვთქვით ღთის гараჟე შეუ ღთის гараჟე შეუძლებელიაო раснишался, что آدمیни ღმერთის გარეში დარჩენილი آدمی, ერი სამყარო ღმერთის გარეში დარჩენილი აუცილებად აემ ცუדוაში ჩაეფლობა და ჩაითრევს მას ბუროტისულ. აი ესეც სახეზე გვაქვს. განა ესენი არ ხდებოდა? ხა ვიღაცა გვეტყვის, ა მდრი არ ხდებოდა, ადრეც ხდებოდა და ყოველთვის ხდებოდა, მაგრამ ამის გაიდიალება და ამის ნორმათクセვა არასოდეს არ ყოფილა. და ამიტომ მე გამომაქვს ცივილის აი ცივილიზაციური დასკვნა გამომაკრათო მივედით აქამდე აი განმანათლებლობის პერიოდიდან რატო მოვედით აქამდე მოვედით აქამდე იმიტომ რომ ჩვენ ღმერთი ღმერთი უარყო ადამიანი გახსოთ ნიცშეს ცნობილი სიტყვა ღმერთი მოკვა მოუკალით ჩვენ მოუკალით ღმერთი რა თქმა უნდა მან არი გულისხმა ესო ზეცაში მოკლეს უბრალოდ ადამიანში მოკლეს ღმერთი და რა წამს ადამიანში მოკლეს ღმერთი რა მივიღეთ იურიდი ადამიანის დეგრადირება. მე ესე ვიტყვი ხოლმე, რაღაც დარჩა რომ ნორმათიクセსება. ყველაფერი თქმის ერთადერთი ღა დაგვჭარო ადამიანმა შემოიღოს ისა ნორმატ აქციოს კანიბალიზმი და ალბათ აქამდეც მიო. დარწმუნებული ვარ, რომ აქამდეც მივა კაცობრიობა, ემიტორო ისეთი ნაბიჯები გადადგა ღთისガრეშე. თუ ღმერთს არ დაუბრუნდა ამ ისქმა მინა, თუ ღმერთს არ დაუბრუნდა, ისეთი რაღაცა გახდა ნორმა და ნორმები დაწესდა ისეთი რაღაცა მე დარწმუნებული ვარო ერთხელაც მოوعة ვიღაცას თავში ესეთი აზრი რომ მოდი ხო არ ხომიხდი მაინც ხა ადამიანები რა ვიცი ადამიანია და აი გახსოვთ ერთ რამეა ეს ეს ფრაზა დაიმახსოვრეთ ყოველას კარგად დღეს არის რა რა შეიცვალა და რა არის ძალიან რომ დღეს იbürძვიან ადამიანის უნებებისტვის და არ იبرძვიან ადამიანის პასუხისგებლობებით. გახსოვდეთ, აი ეს უთლებები პასუხისგებლობის გარეშე, სანამ პასუხისგებლობა მაღლა რიდება ადამიანის პასუხისგებლობა. მანამდე ყველანაირი უთლებებისთვის ბრძოლა ადამიანის ეს მისთვის არის, ისე იგი როგორც თავისუფლება პასუხისგებლობის გარეშე არის ბოროტება. ასევე აკაცესი არის. რომ დღეს იბრძვიან უთლებებისთვის, მაგრამ ირიკით უუფლებობოვნად მივედით. ისეთ საშინელ დღეს ჩავარდა ადამიანი. ამიტომ აი მინდა ამის პულსზე და დინამიკას გძნობდეთ, ჩვენ თქვენ ყველანი რომ რატო მივედით აქამდე? ღმერთის დაკარგვით მივედით აქამდე. ღმერთის მცნების დაკარგვით მივიდა ადამიანი და აი ყოყლოჩინობით მივიდა. მე ყველაფერს შევძლებ და აი მე ყველაფერს შევძლებ და დაინახა რა საჩეძლო. თავზე დაინგრა ყოველი. მე რა მინდა რომ თქვა? რატო რატო დაინგრა? და ჩვენთან მოდიან ისი დახсарებაზე ადამიანები და ჩვენ ვთქვათ ვაბარებენ ახსარებას და საუბრობთ ხოლმე მარტო ახსარებას არა ისე და ზგვე საუბრობთ ხოლმე და ახალგაზრდებთან მიწევს ურთიერთობა და იმას რასაც ოდესღაც ეუნებია რომ ეს არ აურუშავს გამიგეთ არ აურუშავს გააკეთე ეს არ არის პრობლემა ხო გააკეთე ეს თუ არა მეરે ხვდება რომ პრობლემა ვერ ასODES ეს შინაგანი ნორმა თვერიქცე машинું და გადააგوارო ადამიანი. აი როგორ უნდა გადააგوارო, იცი ადამიანი? აი რა გითხრათ, აი ესე იგი, აი დავი რა ესეთი ნორმა უბრალოდ არ მესმის, ალბათ ნებისმიერ ადამიანში არის რაღაც მორალური პრინციპები, ხო ნებისმიერში. აი ამორალური უნდა გახადო ადამიანი, ეს საშინელი ამორალური უნდა გახადო, რომ ეს მოქმედება იქცეს ნორმა, ჩვეულებრივია და ამიტომ ადამიანი შინაგანი შე არ ვიცი ამ ამორალურობამდე როგორ მივა მე არ ვიცი არ ვიცი შეიძლება მივიდეს კიდეც მაგრამ მერტმა დაგვიფაროს უბრალოდ რა ამიტომ რავი ერთი გზა მე ვაი ვთქვათ ესე რომ ერთი გზა არის მერტმა ჯვარი დაწეროს ყოლას რომ კაცობრიობა წავიდეს საშინელ ამორალურობამდე და რაც უკვე ადამიანებს აი ძალიანაც შინაგან პრინციპს მოგიშლის და თელი სამყარო ასეთი იქნება და შენ უკვე ਵღარც გაარჩევს აკუტარ ნორმას მაგრამ მე ვიძახი, რომ ეკლესია მუდმივად იქნება. თუმცა და საქართველოს ეკლესია მუდმივად იქნება, მართვანデბლური, სწავლება მუდმივად იქნება, წირვა ਲੋცვა ყოველთვის იქნება და ეს ხმა ყოველთვის გაისმევა, რომ ეს არის ამორალური. ამიტომ არის დღეს ეკლესიის ხმის დახშობა აუცილებელი. ეკლესია ვა, გაიხსენეთ პატრიარქი გამოათווה რა ერთ თავის ეპისტოლეში მცირეოდენი რაღაცა სიტყვის ისეთს, რომელიც მორალთან, რომელიც რაღაცა ისეთ ქრისტეს მსნებიდან მომდინარე მორალთან არის. რო დაეტაკებიან ეს ადამიანები ეკითხები კაცო შენთვის ხუარ laparagobs შენი პატრიარქი ხუარ არის ეგ შენ არც აღიარებ მის შენ თავზე იმასო ის არის პატე მაგრამ რაღაცე ჭუბები რაღატულ ანძღავ ამ მაგრამ პატრიარქს კი ანძღავ იმაზერც ანძღავ რომელსაც პატრიარქი ეძახის მათი ყველაზე მთავარი დიდი ბჭყალებში მტერი არის ქრისტე და მისის სწავლელი ქრისტეს დევნილია ეკლესიას მიხვით როდესას დევნიან და პატრიარქი ეს არის და სამდელო ანუ სამდელო ადამიანები ეს არის პირდაპირი გაგებით სამიზნე ვისთანაც შეგიძლიათ შენ და არ თქვა ქრისტე როგორც პიროვნება მიუღებელი კი არ იყო ებრაელებისთვის მისი სწავლება იყო მიუღებელი თორემ ვის არუნდო და ეხლა გამოსულიყო და ამდენი ხალხი განეკურნა ვის არუნდო და ეხლა ესეთი კარგი სიკეთები ეკეთებინა ვის არგვენდობა ჩვენ მოვიდეს მაგრამ ეს იმის ფასად 깗ებოდა რომ ის სწავლებას ასწავლდა და ეს სწავლობა არ მოსწონდა თმათ. ამიტომ მეუნებიან ხომ ანუ ეკლესიას დღეს და პატრიარქს უუნებია რომ აიშ მოწალება უნდა გასწეთ ეს უნდა გააკეთოთ ეს უნდა გააკეთოთ გამიგი. კი ამას აკეთებს, მაგრამ სიტყვა სიტყვას რომელსაც laparago ეს შენ გულსთან მოდი ის გულთან კი არ მოდი, შენ ლანძღავ მეਰੇ პირიქით ამისგავ და რას გეუნებია რომ თქვენი საქმე არის განა სიმართლე ილაპარაკოთ. არამეთ სხვა რამე აკეთეთ კეთილი საქმები აკეთეთ, მაგრამ ნუ ლაპარაკობთ. ნუ გوامხელდ, ნუ ანუ გوامხელსა, ნუ ამით რომ საუბრო თქვენ ვიღაცას გونيახა მე ვინმე შეკუას ვასწავლი, чём თავსაც المساუბრებ. ჩვენ მეც ხო ჩოლებრივი ადამიანი ვარ ხო, ყოველას გვაქვს ეს, ანუ ჩვენ საუბრობთ რაზე რომ თლიანად პრინციპებზე საუბრობ, საუბრობთ ადამიანურ პრინციპებზე ხო? მეტნაკლებად ყოველგან ის ის ამ ბზოლას. ამიტომ ჩვენ უბრალოდ საუბრობთ ამაზე, ამ უნდა გაჩერდეს. მე მეთロდინების საწინაამდებოც ლა არის ეს. ამტომ აი მინდა გითხრათ რომ გახსოდეთ ახალგაზრდა ვისაც ამის დაძლევა გინდათ. თუ კი ロდისმე მოისურვებთ აი პირდაპირ გაგებით მინდა უთხრა ნებრო იმათ ვინც გიყურებს კი ロდისმე მოისურვებთ რომ აი თუ კი თქვენი ესეთი საქციელიქმედავა ვინმეს გააკეთესქმედადა ელში ამოგივა თუប្រალო და მიხვდებით რომ ამაში არაფერი კარგი და ბედნიერი არ არის. თუკი მიხვდებით რომ იმედ გაცრუებულები ხართ როგორც უძღები შვილი, იმედ გაცრუებულები და გონატკენები ხართ ამის გამო და დაზიანებული გაქვთ საკუთარი სულის და მასთან ერთად საკუთარი უკვე ფიზიკურობას და ხორცის დაზიანებული გაქვთ ნუ შეურგულდებით. მიხვდით გაახსოვდეთ რომ ხოლოდდან ხოლოდ ღმერთით შესაძლებელია ამისგან ყურნები. ღმერთთან მოდით, უფალთან მიდით და დამიჯერეთ, აი როგორც ისაია წინასწარმეტყველმა თქვა რომ მითი წითელი რო იყესო თქვენ ისინი ვაი შეგეთ თქვენი სამოსელებიო ხო მითი თოვლივით განვა სპეტაკებ მას ხო ანუ ცოდვა არ არის ცოდვა რომელიც ადამიანს არშე არეპატიება სინანულის შემთხვევაში ამიტომ ნუ ორგულებთ იმას ვისაც გინდა ვინც მოტყუვით უკვე ვინც რაღაცაა თღევანდელ გლობალურ რაღაც ესეი ისეთ იმას, აი, თავისუფალ თვითოს ესე ადამიანის თავისუფლების ეგიდით მოსულ რაღაც აზრებს, ვინც ისე იგი დაემონეთ და ისე ვინც დაიჯერეთ ეს ყველაფერი და აღონს მიხვდით უკვე, რომ ეს ტყუილი არის, ხო? ნუ შეკცხავთ, ნუ მოგერიდებათ, მოდით ტაძარში, მოდით ეკლესიაში და თქვენ უბრალოდ ნახავთ იმას, რომ როგორ შეიძლება ადამიანმა მარიამ მეგვიპტელის მსგავსად, მარიამ მეგვიპტელის მსგავსად იცხოვროს ასე და იცხეცwindanat არამ ხოლოდ ეკლესიას დაუბრუნა, არამედ წმინდანათაც იქც. ემიტომ რომ ყველა წმინდას კონდა საკუთარი წარსული, არスト ის ესახარბელო, ამიტომ ყველა ცოდს აქვს მომავალი. ყველა небеისმერ ცოდს აქვს მომავალი, მაგრამ პიროვა იმისა რომ მე გავხდე, აი ავიდე იმ ხარიშში და დავიბრუნო ჯერ საკუთარი თავ ადამიანობა დავიბრუნო, ჩემი თავი დავიბრუნო და პრინციპები, ჩემი ცხოვრება შე შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ღმერთის შემწეობი და ღვთისმადლ. ეს ძალიან ეს ისцоდვა, რომელსაც მარტო ადამიანი აი საკუთარი ძალებით ეს წუთი სოფელი არ დაგათმობინებს. აი ყველანაირად ეწდება, რომ მოკლეთ აი ამ წოდვაში მაინც ჩააგდოს ადამიანი ადრე თუ გვიანი, ისე იგი რაც არ უნდა ბძოლა გამოუცხა. ერთადერთი ღვთის შემწეობით არის შესაძლებელი მოკლეთ ამის განხორციელება. ანუ მეორე ნაბიჯი რაც გადავდვით ხო ეს არის თიშეწევნის გარეშე შეუძლებელი. თუ კი ვინმეს გყავთ ანუიცით რაღაცა ऐसे და ვინმე მოვა თქვენთან როგორც მეგობართან, მიხდით ხواريش ხოლმე რომ შეიძლება არისო, რაღაცა შეეშალა, მოვიდა თქვენთან მეგობარ, გაახსოდეთ, მიხდით არანაირი საი იმის ის რომ ესექენი და ისექენი და არა თიშეწევנית შესამო. ადამიანი ღმერთს დააკავშირეთ როგორმე, ღმერთი აპოვნინეთ მას და ღმერთით უიპოა ашин შეძლებს ამის დაძლევას ფthis გुलिसათვის შეუძლებელია იმიტომ რომ მას აღარ ყავს ის პირობით ის პიროვა ვის გამოც ამას გააკეთებს მან უკვე кайხანია შობელსაც გადააბიჯა გადააბიჯა საკუთარ ოჯახსაც გადააბიჯა საკუთარ თავსაც ყველას გადააბიჯა და ერთადერთი ვიღარჩება ვის გამო შეიძლება ეს დააბრუნოს უკან და დაიბრუნოს და გამოსწორების გზას დაადგეს ეს არის ღმერთი ამიტომ დააკავშირეთ ადამიანი ღმერთს, ღმერთთან მიიყვანეთ და თუ მიიყვანთ ღმერთთან და მიჯერეთ, ის აუცილებლად დაძლევს აი ამ რაც კი მას შეიძლება კონდეს. შეუძლებელია რომ ადამიანი ასე ვთქვათ თავისი ფრთები თაფრინდეს სიწმინდის ამ მაღალ და ზეციურ საზღაურან, თანგელოსთან ბაძველი გახდეს და როგორღაც ღვთისმადლი არ მოიყვანოს ა თუ მას ღვთისმადლი არ მოიყვანს მიწიდან და ჭაობიდან, რადგან телъ снобиребазе метат мерцcerti swasatnoebit wermiemsgawsebian suli erangelozebs xorts sheertebuli adamianeb akhla gadawidet kholo amis gamo tven sulebis mkurnalma tsamali chagvido soreti ik tveni sulebis sigrmeebshi sadatsitsoda man sneulebis mizestta arseboba da tkoa vints gulis tkmit chexedavs kals uko imrusha mistana tavis gulshi anu nakhet ogor aris ekh ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ ბრძოლაში. გახსოვდეთ ყოლას რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ბრძოლაში ადამიანები ხტებოდე სათავეს. სად არის ის, როდესაც შენ ეს გეწება ის ბრძოლა. ხშირად ადამიანები უკვე ებძვიანა ყობს და ამის დამარცხება არის ხოლმე ხშირად შეუძლებელი. თუ კი შენ თავში ვიარ აი როგორც ფსალმუნში არის რომ ესე იგი ბაბილონელი ტყვეების ანუ შეახეთქეკლდესაო ანუ ყrmებისა ესე იგი სანამ კიდე ჩილობის ასაკში არის შენთვის ეს სოდოა მანქინું და დაამარცხო და მისიცნობა მანქინું უნდა შეძლო შენ თორე თუ მიხვედი იქამდე ანუ თუ მიგიყვანა იქამდე რო უკვე ანუ მაშინ ეს გულში აღსრულებული არის უკვე და მეორე გარჩევა რომ საშოლება ნახო რო ეს განახორციალო ადამიანი აი დღევანდელ დღეს ზუსტად ეს არის ამიტომა რო ღთისგარეშე ვერ შეძლებ ეიტანო რო დღევანდელი წუთისობელი შენ არ გაძლევს იმის საშუალებას, რომ ადრე მიხდე რა ხდება. ადრე მიხდე შენ ამასო ეხლა რა ხდებ და რას ვიძახი აი პიროობითად რომ მაგალითი მოვიყვანეთ ხო. როდესაც შენ არ გაქვს განსაზრული ის რომ телевизияში თუ ინტერნეტში თუ იმაში აი ესე იგი მოურიდებლად უყურებ ყველა ფერს რაც გინდა იყოს ინფორმაციას რომელიც მოდის მამაკაცები რომელიც თქვათ აი ბილციtყაობენ ხომიხვდი მამაკაცები რომელთანაც თემა სასაუბრო თემა ეს ჩვეულებრივი თემა არის ხომ მიხვდით რაღაცა ესე ამაზე საუბრობენ იმაზე საუბრობენ მეთუმეტეს მეਰੇდდესაც ინფორმაციას ან ფილმს უყურებს ადამიანს სოციალურში გინდა თუ ტელევიზიით ამას უყურე გახსოვდეთ ეს რომ აი ნურასოდეს ნუ იტყვით იმას რომ ეს ჩემზე არ მოქმედებს ეს არის თგომარეობა რომელიც როგორ ვიცი ის რაც ნელ-ნელა ნელ-ნელა აავსებს შენ საწაავს აავსებს შენ საწაავს სადღაც აუცილებლად დაგცემს აუცილებლად დაგცემს სადღაც ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ქრისტიანი ადამიანები ამას როგორც აი ძოდواس ადრევე გზნობდ და განველ განველტოთ არა იმას, რომ უშუალოდ წოდવાસ, მერე რთულია სათავეებთანვე, სათავეებთანვე ჩავკლათ ეს ყოველი. რო ხდები უკვე, რომ აი ეს ޒამოდგენები და ეს ფიქრები საითკენაც მიდის, აუცილებლად ადამიანმა უნდა გასწრაფოთ, გასწრაფოთ მოკლედ იმას ახкна და აღმოფხრა ეს ყოველი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამას მოკლედ თავისთავად სიფთხილით მოვეკიდოთ, ხო? და ამას ვებძანებს ეგრეთვე პირველქმილის მიმართ თისთვის განბოდზებული მსნება რომ ვეკრძალებოდეთ გველის თავს აი რაც ახლა გითხარით ნახეთ გველის თავს ვეკრძალებოდეთ ესე იგი მავნებელ გული זрахვებს გველის თავი არის აი გული זрахვა შემოა ფიქრი შემოა უბრალოდ რაღაცა თვითონს არაფერი რა მოხდა ახლა ამ ფიქრზე რომ ამასო ფikrovde სათავეებს რომელთაგანაც ტილობს იგი ჩვენ სულებში შემოძრეს და რათა არ მოხდეს ისე რომ თავის, ესე იგი გულიზрахვის შემოტევის, თავი არის გულიზрахვის შემოტევის მიღების შედეგად გუელის დანარჩენი შეულიც, ესე იგი სიამეთ მოყარეობის მოწადინებაც შევიწნაროთ. ამის შემდეგი უშჯულო საქმისაკენ მიდრიკო, მიდრიკოს მან ჩვენი გონებ ანუ შეგი თავში თავი ერთი თუ ანუ ცდილობს ასო ერთი როგორმე ფიქრი და გაჭებინოს გული ზრახვა შემოვიდეს და გაჭებინოს და შემდეგ იყვია ჩასაფრებული იყვია სტრაფადო ჩასაფრებული რომ თლიანად მოკლეთ გაუღებ თუ არა კარს და უბრალოდ თითქოს ნუ უშვენ ეგრევე ადამიანის მოკლეთ ადამიანს მოიწავს თავიდან ბოლომდე ამიტომ ყველაზე მეტად ახლა სტასულ ადამიანებს თავისთავად რაღაცნაირად აქვთ ამისი შეიძლება შემთხვევაში უფრო მეტად თუნარი რო გულისტკენს და გულიზე რახვევს რაღაცნაირად ებზოლება მაგრამ აი ჩვენ სახალგაზლებ ზუსტად აი ეს არა იმიტომ რომ ხო გვეუნა გარემო ფაქტორები ყველაფერი ამისკენ მიატრევს ყველაფერი საუბრის მანერა ლაპარაკი აი ყველაფერი ამისკენ არის ტელევიზია ყველაფერი ამას უწופს ხელს და პირველი თითქოს უკონტროლო ეგ ეგრევე უკენ თუ თავია ესე რომ თქვა ამ გ웰ის თავი ეგრევე გულთანად გას. ყოველ დღე, ყოველ წამს. თუ კი ადამიანმა ამას თავი არ წაართვი. თუ კი შენ თვითონ არ გარნერიდე, თუ კი ისე იგი ლოცვა არ დაიწე, თუ კი сахарების კითხوار დაიწე, თუ კი სულიერ ლიტერატურის კითხوار დაიწე, თუ კი შრომა არ დაიწე. და შენ იძახი იმას, ოხამე, ტელევიზორთან ვიჯდე, ტელეფონში ჩაყუდებული ვიქნები, ისე ვიქნები და ამას ესმე არ დამაზიანებს. ეს არის ყვილი უბრალოდ ეს არ ჩანს უბრალოდ მაგრამ უბრალოდ თქვით აი და უკვირდეთ საკუთარ თავში შინაგანად რომ ამას რამხელა დაზიანება მოკლედ შეუძლია რომ ადამიანს მიაყენოს ხო და აი ბოლო ბოლო ნაცილსაც ვიტყვით ახლა და ამით მოკლედ გავჩერდეთ იმასაც ამობენ мамები რომ არ ძალგვი ჩვენ უბიწოების სათნოების სრულად ფლობა თუ პირველად ჭეშმარიტ და დაბალცოდნეობას არ მოიპოვებთ ჩვენს გულში სიმダბლე როგორც გითხართ სიმダბლე თუ სიმダბლე არ მოიპოვეთ ამისგან განწਿਰული ადამიანი მე ამგორადვე ვერს ჭეშმარიტი ცოდნის ღირსნი გავხდებით ვიდრე ჩვენი სულის დაფარულობაში სიძვის ნება არის შtabudebulis დღეს ესე არის თითქოს ადამიანი როგორც არის ახალგაზრდებს ის არ გתხოვე аджарში რომ მოდიან რაღაცნაირად ამ საუბროთ მომел ოცვის შესახებ, ძმიდაწერილის, გაგების შესახებ რაღაცა როგორ არის იცით, უნდათ რომ ერთი და იგივე გულში მოათავსონ ეს ყველაფერი. ესე იგი თან გართობითაც იყეს გართი, ესე იგი და ამ გულიზე რაყვეს საერთოდ არ აქცევდეს ყურადღებას. виси гулия, ეგრევე თითქოს მონობაში იყეს, აი ამ ესე იგი ვნებასთან და ამ იმასთან და მე თან რა უნდათ ნახეთ რომ ეშვარიტი codimension-ის <muchimus> ღირსები ციღუნენ codimension-საზგულით მომ სულიო codimension-ს აი საეკლესიო შეხორება ზღირსниц გახდები რომ ჩვენი სულის დაფარულობაში სიძვისნობა შეტაბუდებული ამ ვნები თუ არის ადამიანი აი ეს თუ არის მის გულში შეუძლებელია და მე მეიწებენ ხოლმე რა ასე თქვით აი გურ გითხათ თქვით რაღაცა ისე იგი განსაკუთრებულის კეთება უნდათ ხოლმე ხომი ხვთ რაღაც აი რაცა მოდი აი ასე უნდა გავაკეთო რაღაც უმარხულო ესე ცოტა იმითი თითქოს ამის გამოგდება ის რაც გულში არის შეიძლება რომ გამოვიდეს და არ გამოვა ეს გამიგე რაც არ უნდა ისე იგი მარტო წყალიშვა და რაც არ უნდა პურჭამ ეს არ გამოვა გამიგე ის ხوار ამეჭirdება იმას იმას ჭირდება მორიდება იმას ჭირდება თავისი წამალი და შეუძლებელია ხო შენო ადამიანს გულით კივა დალიო ახლა იმის წამალის სხვა რაღაცა ორგან თავის თკივილის წამალი და გულმა გაგიარო შეუძლებელია რაც არ გინდა აკეთო და მერე კიდე, როდესაც ასეთ დგომარეობაში ხარ ადამიანית და ამას დამონებული ხარ და ამას არახცე კონკრეტულად ყურადღება და მერე მაინც ხომიხდი აი ეს რაღაცა, თვითონ გрмаალოცვას, რაღაცა ისეთ სწავლება сахарებისეულ რაღაცა ისიღრმეებს უნდა თხომ ეზე არონ და ფუჭია ეს ყველაფერი. ხდებია რომ არაფერი არ გამოდის, რატო? ემიტომ რო გული რომ ლითაც ეს უნდა შეძლო სავსე სავსია სულ სურნებით არის ა ს. ამიტომ გვახსოვდეს ყოველს რომ შეუძლებელია თუ ამისგან არ განთავისუფლდა გული ამისგან იქ რაიმე წოდნა შეიძლება შეიძლება იყოს сахарებისეული. საფთო სწავლება იმ გულში ჩავიდეს უბრალოდ არის შეუძლებელი. ამიტომ პირველი რაც უნდა გავაკეთო ამას ამაზე ვიმუშაო რომ ამ წოდვას გავერიდო ამცოდვას უნდა გავერიდო თავი და ბოლოდ რომ მე მეរ განვანთავისუფლო გული სადაც ქრისტეს რწმენა სულიწმინდის მადლი ჩავა გახსოვთ რა რა საერთოა ხო ბოროტსა და კეთილშორისო არანაირი როგორი შეიძლება ვერ ხელგეწიფებით ღმერთის მონობას და მამონასიც ხო შეუძლებელია ან ერთი უნდა დაუტეო და მეორე შეიჭდა რომ არ მეერთი უნდა შეურაცხო და მეორეს ემსახურო. შეუძლებელია და ჩვენ გვიდა როგორიცით ამ გულში ერთი წიყვეს და მეორე წიყვეს და ეს იმდენად აი ეს წოდვა ვითომდეს იმდენად ერთმანეთის საწინააღმდეგოა რომ მოწუნეობა აი აქ ძალიან რთული შეუძლებელია. ამიტომ აი თუ ხვდებით ახლა რა არის ჩვენი ახალგაზდების და უკვედით შვენი ახალგაზდების გადინება დაძრებიდა. რატო არის, იცი? აი იმ სულს, რომელთა ცხოვრებით ისინი ამით გჯობნიან ჩვენ. ჩვენ ადამიანს ვეოვნებითოთ მოგძალებული და თავშეკავებული და იყოს იქეუნებია რაც გინდა აკეთ. და გულს როდესაც დაიუფლებს ის, თავისთავად ეხა ჩვენი ახალგაზდები როგორი შევეკითხები ხოლმე, რატო ანუ დაძერში რატო აღარ მომდეხლ. ისეთი მიზეზები მოყავთ, ანუ პირდაპირ ხდები რომ ეს არ არის მაგის მიზეზს. იზა ისიცი რა არის აი იმ სულით აიოსო ის გული უკვე მეხდეთ და ამას ხო არ აღიარებს და გეტყვის ახლა რაღაცა ამის გამო გავედით აზრიდანო და ამ სულ ამითი არის ჩემი ჩემი დამოკიდებულება, მიდგომა ამ sakitkhis admi შეიცვალო. ამას ვერავინ ვერ გეტყვის. მაგრამ გული იმდენად არის ამოსებული ამითო ქრისტეს adgili აღარჩება. ღვთის მადლის adgili აღარჩება და თუ ღვთის მადლის adgili აღარჩება მაშინ მიდის ადამიანი. აქ ვერ წერდებ ამიტომ ეს ჩვენი ახალგაზრდობა რომელიცაა და ერთადერთი ვიძახე ხომე რომ როდის შეიძლება ამიტომ წეგან მაგიტო ვილაპარაკე რომ თუ კი მაინც გახვედით თუ კი წავიდა ადამიანი უძღებიშვილივით მოიარეთ, გახსოვდეთ რომ ეხდეთ გახსოვდეთ რომ აქ არის ადგილი სადაც ეს უნდა დაამართხოთ თქვენ. ტყუილია ეს მიზეზები რომ ათეისტი გავხდი ateisti ro gaxde aranaklevi tsodna gjirdeba adamians ro ateisti iqo. Dgresa trendi ari esheti ro ateisti va. Ra is ateisti, kha ateisti tu khar, kho? Tzarvydine Nietzscheze zliyeri unda iqo. Ano Nietzsches Nietzsches isegi ateisturi gam isegi suliskvetevatski uqe gadalakhuli aris. Da shen tu akhalis tkmagina Nietzscheze upro zaliyan zliyeri unda iqo, ro akhali tkva sitqva da რა ის იგი 18 19 წლის და 20 წლის ბავლშევი ახალგაზრდა ათეისტიოა რა ის ათეისტი ხარ ათეისტი რო იყო ძალიან ისე იგი ცოდნე უნდა იყო ადამიანს ათეისტი კი ახარ უბრალოდ გინდა რაღაცის კეთება რომელს გინდა აკეთო და აქ უბრალოდ აქ რო ხარ ხელი გეშლება და ყველაზე მეტად დაფარულია მაგრამ აი ეს ვნება არის აი ეს არის ის რაც მათ მოკლეთ ყველაზე მეტად უშლის ხარ ეს არის დაფარული, მაგრამ ყოლა კარგად გამიგებთ ახლა მე ყოველს შევუნები ამას რომ გაიხსენეთ თქვენი თავი, ოდესაც მარტო ხართ. გაიხსენეთ ახალგაზრდა თქვენი თავი, ოდესაც მარტო რჩებით კომპიუტერთან და გაიხსენეთ თქვენი თავი, ოდესაც მარტო რჩებით თქვენს ტელეფონებთან. გაიხსენეთ ის, რასაც მაგდროს თქვა ადამიანი აკეთებს და მიხვდებით ამას რომ თქვენი ეკლესიიდან გასვლა ის გასვლის მიზეზი იმის გამო კი არ არის რომ რომელიღაცამ მოდელი არ მოგცოთ. იმის გამო კი არ არის რომ ეკლესიის რაიმე აზრი არ მოგეწონოთ ეს გასვლა თქვენ ეკლესიიდან არის ზუსტად ამის გამო რომ სული და სული რომელიც სხვა რამით არის უკვე გავცებული სხვა რამით არის სავსე ამიტომ თუ ის სხვა რამით არის სავსე უკვე ესე იგი აღარ ეტევა მასი ღვთისმადლი ღვთისმადლი როარ ეტევა უკვე ადამიანი ეკლესიიდან გაუცხოვებულია და მიდის და ამასთან იმიზნით რომ თელშნობიერების ღირსებანი მოციქულისაგან ან მოგვიჩინონ გავიხსენოთ მისი ერთი ნათქვამი და დავასრულებთ სიტყვას. შვიდობას ესწRAFოდეთ ყოველასთან ერთად და სიწმინდეს, რომლის გარეშეც ვერავინ იხილავს უფალს. ანუ ისე იგი თუკი ადამიანი შვიდობას არ ესწRAFე, ყოა ადამიანის მემო და სიწმინდეს, უყელ ადამიანს უყურო, აი სიწმინდით უყურო. აი ამას წერს რომლის გარეშეც 베라우인 वेरी힐लॉस उपहास 에브라엘 타 메르테피스톨레 შე განებს მოკლედ 파울레 모ციको ამიტომ აი შეჯამებასავით რომ გავაკეთოთ დღევანდელ დღეს რატომ შეიძლება ადამიანო ეს ეს გინდოდეს ერთადერთ საშუალებ თუ კი გინდა ცხონება სხვა შემთხვევაში აი როგორც 도스토예프스키 ይძახის რომ царь თვით ადამიანს უკდავების ზწმენა ყველაფერი დაშშებული იქნება. ყველაფერი დაშშებული იქნება, მის თუ ღმერთი არ არის, ყველაფერი დაშშებული. და ამიტომ დღეს ამათ ვიკეცეთ, ედოსტოშკი ამიტომ ვიზახეთ, ანუ სულიერი ადამიანი იყო თავის თვა და წინასწარ მეტყველებდა მას. ესე იგი, ღმერთს თუ გააკროთ ყველაფერი დაშშებული გაგიხდება და დღეს ზუსტად ასე ვარ. ყველაფერი დაშშებული არის დღეს. ანუ ადამიანს აი ტერმინებიც კი რო თქვა შვიდობა, სიმშვიდე აუთხრა შვიdati ყავნე ეგ რაღა რამ შვიდა თუღა ისე არის არეულდარეული ყველაფერ და სიწმინდე რო უთხრა ვინメს რო უთხა უკვე რასთან არის დაკავშირებული სიწმინდე ეცი აი რაღაცა მიუღწეველთან და იმასთან არა ხალხო სიწმინდე ჩვენი ყოველდღიური საძიებელი არის ჩვენ ყოველდღე უნდა ვეცადოთ რომ სიწმინდესთან კონდეს ვქდეთ ეს კი არ არის ჟღაცა ისეთი აი მიუღწეველი სიწმინდე არის ღვთისმადლი ის მადლი ყოველ დღე ხო გვჭირდება ჩვენ რა. ეს არის სიצმინდე ამას ნიშნავს. და ამიტომ რაღაცაი გააგდეს, განაცალკევეს უბიწოება, სიც ისე იგი სიצმინდე. ესეთი ტერმინები საერთოდ ამოღებული არის. აი გაიხსენეთ, ხა ბოლოს ვინახსენა ასეთი ტერმინი ან რობელიმე ტელევიზიაში. ესეთი ან მარხვა, ან თავდაბლობა აი ესეთი ტერმინი შემენიათ, რომ აი გაიხსენეთ, რამდენი წელია ახლა ბოლოს, სად გცმენيات ახლა მე არ ვიძახი, ესე იგი საპატრიარქოს იმას თუ უყურებთ და საეკლესიო გადაწყვეტას, აი სადメ გცმენيات, რომ თამდაბლობა, ოთმინება, ესე იგი მადლი, ესეთი რაღაცა, ხომ ხვდით, უბიწოება, სიწმინდე, ესეთი რამე ტერმინები საერთოდ ამოღებულია გამოყენები ხალხი აღარ საუბრობს ასეთ რამეზე და თუ აღარ საუბრობ ამაზე რა nairet იქნება ახალგაზრდები რომლებიც ერთმანეთს შეაუბრებდნენ და ეს ტერმინები მათში არ არის ერთგულება აი ეს ტერმინები თუ არ არის აბა რაზე საუბრობენ და რაზე საუბრობენ იმ სულითიفسები და ჩვენ გონი არა ახლა რაღაცა იმედი აიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი საერთოდ ადამიანთა შორის გამოყენებიდან არის ამოღებული წლები უკვე ამაზე და ეს განა უმიზნოთ ხდება ეს ყველაფერი. ჩანაცლება ხდება, ტერმინების ჩანაცლება ხდება, რომ ეს სული დაიკარგოს თავის თავში. ამიტომ აი მე მინდა ვთქვა რომ შეგვეციოს მერტი, უფალი შეგვეციოს და ჩვენ შვილებს შეეწიოს, ჩვენ ახალგაზრდებს შეეწიოს, რომ ეს ღვთის მადლმა აი ამ ისე იგი სულის და ამახი დაمامახინჯებელი ცოდვისაგან და ვნებისაგან გიხსნას ჩვენ ყველანი, ამიტომო ესე იგი პავლე მოციქული ეძახის რომ ყველა ცოდვა ყველა ცოდვა შინაგანად აღესრულება, მაგრამ ამაზე ეძახის, ანუ სიძوازე ეძახის დამრუშობაზე რომ ეს ცოდვა გარეშე არის უკვე ეს უკვე სხვასაც აზიანებს. შეიძლება შენ ცოდო შინაგანად სულიერი ცოდვა კონდეს და ეს არავის აზიანებს. მაგრამ ეს sudo ადამიანებსაც აზიანებს ადამიანებს და სხვა ადამიანს აზიანებს ამიტომ ვერ თვინებდოსო ჩვენი ერი ჩვენი ერი მოიყოს ამ გონებას და ჩვენი ბავშვებისთვის აი სისუბთავე რაც თავარია სისუბთავე უბიწოება სიმართლე აი ესეთი რაღაც მორალი ზნეობა აი ესეთი ტერმინები ოჯახში გამოიყენეთ აი ეს ამ სიტყვას თავისი ძალა აქვს დამჭერ კვი트로 სუბთა უნდა იყვი ადამიანის სულიერად, აი ისაუბრეთ ამაზე გამიგეთ, ნუ გამოიყენებთ იმ ტექნიკურ ტერმინებს, რომლითაც გვერდისავラ ხდება ამ რაღაცის, ამიტომ იმ სიტყვას არა აქვს თავისი ძალა, ამას თავისი ზალანგ. გამიგეთ, ყველა ტერმინს და ყველა სიტყვას თავისი ზალანგი. ამიტომ გამოიყენეთ ოჯახებში აი ეს ტერმინი, აი ეს ტერმინები უნდა იყოს ცოცხალი, ჩვენთან მაინც ცოცხალი უნდა იყოს. არ უნდა მოგერიდოთ სიწმინდე, აი თქويت სახში რომ სიწმინდე უნდა იყოს სახში, წმინდა უნდა იყოს ოჯახი. ა ეს ტერმინები არ მოაგდოთ იმidan, იმიტომ რომ თავისთავად უკვე ხედავთ. ოჯახებში ჩემო აღწია ამ სულმა რა. გინდა რა თქო, იმიტომ რომ ამ ჩვენც მაგ ტერმინებით საუბრობთ. ჩვენს ტელეფონებში ვართ ყველანი და ჩვენს მოგლეთ კომპიუტერს და ისე იგი სოციალურ ქსელებს ვართ ყველანი და მოგიდებულო mertva gan tavis uplos chveni eri ai am sulis mavnebeli chnevisa gan akhla kho khvtebit imas ro eklesia ratuari ese sheurigebeli amastan gamiged iski ara ro isegi imas rakhvia adamianebis isegi adamianebs ertchis rams ubralot khvdeba ro ramdenad mavnebelia es qolape khmert sashorebs egre და ამიტომ არის შეურიგებელი. ხარ შეიძლება ეკლესიამ ამასთან როდისმე შეეგულოს და შერიგდეს. ეს არის უბრალოდ შეუძლებელი. სანამ ერთი ეკლესიაც იქნება და ერთი ტაძარი იქნება და ღვთისმემჯერავს და მწამსო იქნება ყოველთვის და არაერთი არამეთ მრავალი იქნება. იქამდე ეს ყოველთვის იქნება ჩვენს ქვეყანაში. ყოველთვის არც ერთი მოდელი და არც ერთი ვითომედ ეს დემთავარი და ვითომედ ეს ჩვენი კათალიკოსები ამას არასოდეს არ მიიღებენ ნორმად. მე წამს და ჯერს. ყოველთვის იქნება სიტყვა ნათქვამი რომ ეს არის ცუდი და ეს არის არასწორი და ეს ხრწნის და მოკლედ საშინა მდგომარეობაში ადებს ადამიანს. ერთო ამ შედობიანი ხალხ მე მოგცეთ ყოველს და შემდეგი მოკლედ შემდეგი საუბარი უკვე გექნება верхлиш моquareумис შესახებ есть внуева, რომელიც მოკლედ არანაკლებად танჯავს ადამიანს და ბევრი ბუროტი საწვისის მიზეზი არის და მოკლედ მომალ შეყვდრამდე მერტი მშვიდობისა იყოს თქვენთან ყველასთან ამით